კარგი იყო? მოგცან ჩემი ლუქი? საუკეთესო ლუქია. მაყაშვილებში ვარ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის ფიზიკურად, სხვა გან წასასვლელი არ არის, უბრალოდ ყოველთვის ყველა აქ უნდა ვიყოთ. ხო, ახალი წლები რაღაცა ყველაფერი გადაიარეთ, მიხარია რომ ყველაფერი გადაიარეთ, იმიტომ რომ მე ვერაფერი ვერ გადავიარე, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მუშაობდი. მაგრამ ეს არა უშავს, ეს ხომ თქვენი ბრალი არ არის. ვიცი რომ მოგბეზდათ ეს რაღაც გაუთავებელი, გაუგებარი პოდკასტები, რომელიც ყველა კუთხეშია უკვე და ყველას პოდკასტი გვაქვს. ჩვენ არ გვინდა პოდკასტი. ნუ ძალიან სპონტანური გავხდით. ფიქრობ ხო შენც რომ სპონტანური ვარ? ხო, კაი. ეს ჩემი ტარტალეტკა იყო, რომელსაც მერე განახებთ რა და მერე უკვე გოგოებიც დაგვიწყებენ ყურებას, ხო? იმიტომ რომ ძალიან სიმპათიური ტარტალეტკა. მოიცა, მანახე უნდა ვანახო შენი თავი. მანახე, რატის თუ გონია შეფრატიზე ლაპარაკი, თუ გონია რომ მე მასთან არ ჩავალ, მე მასთან ჩავალ. მე მასთან აუცილებლად ჩავალ. ძალიან მაგარია. სასწაული. უნდა გაიკეთო მოკლედ ეს. აუ. აუ, რას ნიშნავს ვერ გავიგე, ეს უნდა რაღაცა მოკლე კაბას ვიკეთე. რა მოკლე კაბა, ზუსტად ეგეთია ზომებში აიღეს. არა. არა, უნდა გაიკეთო ეს. ეს ფერის ისაბარია. ჩემი გადაცემაა, უნდა გაიკეთო. შენი გადაცემაა, მე რა ვგრა, ჩემ სამზარეულოში რა. აუ, გავიგე. გაიკეთე ხა მას. არა. მოდი ტომა გადავახვიოთ. დარან დარან დარა. ვინმეს გაუხდია შეფი? მე გავხადე შეფს. უჰუ! ვაიმე დედა. ეს ცხელია? კარმა. ეს ცხელია ხალხო. მეგობრებო, ჩვენ დავბრუნდით. ეს არის შეფ რატი, მაყაშვილების სამზარეულოს ბატონ პატრონი. ძალიან გიხდებათ თქვენი ახალი წინსაფარი. ახლა დავიწყოთ, რას ვაკეთებთ? რას ვკეთებთ ჩვენ სტუმარს? ეს რაღაც ეგ არ შეიძლება. რას ვაკეთებთ? ტოლმას. დოლმა. დოლმა. ვაზის ფოთოლში. გაგიკეთებია ტოლმა? არ, საიდან? რა ვიცი, ცხოვრება არის რა. არ გამიკეთებია არასდროს. ვაიმე ყურს თითებს რა უნდა. არ გამიკეთებ, დავიბანო ხელები? ძალიან სუფთა ხელებით ვარ. ეს რატომ მოვიყვანეთ კიდე? ჩემს პირად სივრცეში ნუ შემოდიხართ, ძალიან გთხოვთ. არ გათახვე ყოჩაღ, ძალიან კაია. აქ რო ჩამოვждე და ისე. არა. ეს არის ვაზის ფოთოლი, ალბათ გინახავ. ეს არის ტოლმის ფარში. აჰა. რა საინტერესოა. აჰა, აჰა. ვაუ, მასტერ-კლასი შეფ რატისგან. ერთსას დადებ ესე, ეს ფორმა უნდა გქონდეს, ესენი გადაუკვეცე. გადმოატრიალე, ცოტა მოჭიმე. აჰა. მერე ესენი გადმოუტრიალე. მოჭიმე. მოჭიმე, ხო? აჰა. მოჭიმე. აუ, მინდა საჩალიჩოა რა. რუბრიკა სტანდარტული თუ არტისტული გრძელდება. ეხლა მან გააკეთა მახინჯი რაღაცები უნდა გააკეთოს. მან ეხლა გააკეთა სტანდარტულად იდეალური ტოლმა გაახვია და მე ეხლა შევეცდები რომ იდეალური არ ვიცი, მაგრამ ნუ არტისტული იყოს რა, ეხლა ძალიან დიდი. ეხლა მაგაზე დავიწვი სხვათა შორის ტარტალეტკა ძალიან ფრთხილად. აი, სად გაქაჩა ეს? მაგრამ ნორმ ხო შე? კი. ეს არის სტანდარტულად იდეალური ტოლმა. ტოლმა. ეს არის მაინც არტისტული გეიქცა, მაგრამ ნუ დაწერეთ კომენტარებში. შეჯიბრება რატომ მოგიწყე არ ვიცი. გაიწიე შეფ რატი? ვისი კაცი? აუ, ცხადი რა კიდე. ხო, ნუღა ჩამოდიხარ. კაი, ვიხუმრე ბოლო. არა, გთხოვ, ნუღა ჩამოდიხარ რა. წადი რა, წადი რა, წადი რა. ამოდიოდი ტოლმით ამოდიოდი და შემოგეგებე შემთხვევით. ავედით ჯამო ტოლმა. ხო, ასე დავიწყოთ. ის არა ქვია ნიკო, ტარტალეტკა. კი. ტარტალეტკა? ტარტალეტკა მე ძალიან მიყვარს. ნახე რა, ნუ ნახე. აუ, აუ, მადლობა ჩემო გოგო. აუ, ღმერთ. ანუ საგიჟეთი მოვაწყეთ აქ. მოაწყეს მაყაშვილებმა. იმიტომ რომ მაყაშვილებში რომ მოდიხარ სტუმრად, გინდა წაგისვა ეს იმაზე, რა ქვია? სახეზე. აი, მე შეიძლება სამი წუთი მაინც გავქაჩო. სამი წუთი მაინც გავქაჩო. ნუ რაღაცა. ო, რა კარგია მაყაშვილებთან. უნდა გადმოგიღო რა. სასწაული რამე არის, ეს არის. მილაპარაკე რა, ეს არის იმის პაჩები. რა? ჩემი ორი ცალი მოხვეული დატოვე, შეფ. არა და რუსკას თეატრალურში მოქონდა ხოლმე. რატი ძალიან მიყვარს რა ვიცი. აუ! სასწაულია. კაი, არ უმიჩნევთ. ყველაფერი ძირს დავაგდო. რომელი საჭმელი გიყვარს ყველაზე ძალიან? ო, სამწუხაროდ ბევრი. ერთის დატოვება რომ მინდოდესო, ხო? ხო, ერთის დატოვება რომ მინდოდეს. ხინკალს. ხინკალს ტოვებ. ძალიან მიყვარს. შოქში ვართ, ესეთი გიმრიელა რომ ვეღარ ვლაპარაკობ. საჭმელობთან სასწაულია. და თაშმიჯაბი არის სვანური, ხო? ხო. სხვა შორის წელს გავსინჯე პირველად. მართლა თაშმიჯაბი? კი, სვანეთში რო ვიყავით. იმიტომ რომ ასე თბილისში მე ესე ხშირად არ შემხვედრია თაშმიჯაბი. როგორ არა გათო? კი, მაშინ მე ხშირად თბილისში შემხვედრია თაშმიჯაბი, უბრალოდ მე არ მიჯამი. აი, რომელ კერძს დაუწერდი სიმღერას? მე ერთო ჩემო ძალიან შავ ღვინოში ალუბლები არ თქვა ეხლა მართლა. არა, ეგ არა, მაგას რა თქმა უნდა, მე შენ კი არ აღარ შემიძლია. ვიცი როგორ ვერ ვიტანდი მაგ სიმღერას? იმის მერე რაც არ დავწერო ყველაფერი ეგ არის ნუ შავ ღვინოში ვარი. აი ეგ არის მაგარი. მაგ ჭამე. კი, მე ჭამა ძალიან მიყვარს. ხო და დიეტაზე რო იყავი რა ხდება? მარინა ეხლა გამახშობ? არა, კაცო, ანუ ვარჯიში გავაგრძელე. დღეიდან აგრძელებ? ხო. და ამ დღეებში გადავალ სწორ კვებაზე. მაგალითად ამაზე სწორი კვება რა გინდათ ხალხო? არა, სხვათა შორის აქ ძალიან სწორკვებული ამბებია. აუ ნახე, ეს არის პრინც მაყაშვილი, ჭაჭა. პრინც მაყაშვილს დაგესხავს პრინცესა მაყაშვილი. ანუ ტოპ პირველი ჭაჭა არის რა. საოცარია და ჭაჭუშკები ნახე. ანუ პირდაპირ გადაკარი და ანუ ხოდი დადე. აუ ძალიან კაია. მაქსიმალური. შენ არ მითხარი რომელ სიმღერაზე დაწერდი, კი არა და რომელ კერძზე დაწერდი რომელ კერძზე დავწერდი სიმღერას ხაჭაპურზე რა. ასარჩევად ირჩევ ერთი კერძი რომელიც დარჩება ხინკალი. კი. მაგრამ ხაჭაპურზე ეგ ცოლი და საყვარელიც ამბავია რა. როგორ ჯობია? მარტო ჭამო, როცა ძალიან მშიერი ხარ, თუ აი მაინც ძალიან ბევრ მეგობართან ერთად, ან ნუ აი ვინმესთან ერთად, ან ბავშვებთან ერთად, ან შვილებთან ერთად, ან ცოლთან ერთად. ყველაზე მაგრად არ მიყვარდა ხოლმე ჭამა დეითებზე რა. რატო? აი რაღაცნაირად. აი თითნეობა რომ მიდის, ხო? თითნეობა და თან ანუ ესე გემრიელად ვერ ვჭამდი ხოლმე. ახლა რაც დეითებზე აღარ დადიხარ წლებია? ხო აგერ 15 წელი შესრულდა რაც დეითებზე დავდივარ ჩემ ცოლთან. ბოდიში. და ჩემმა ცოლმა იცის რომ ვერა ვარ ახლა დიდი არისტოკრატი და შემიძლია ისე ჭამო. ანუ მიყვარს ჭამა იქ, სადაც კომფორტია. კომფორტია, ხო რა. ძალიან ბევრი გალაპარაკე საჭმელზე, არა და მინდოდა რომ ცხოვრებაზე გველაპარაკა. ეგრეა. მაგრამ ნიკო არა, ესე მე უწესოდ ეგრევე, ხო? პრობლემა არ არის, აი. გოგოებო, ნიკო. 5 5 1. კერძი რომელიც ძალიან მაგრა გიყვარს, მაგრამ საჯაროდ არასდროს არ უკეტებ. იმიტომ რომ ვიღაცა გეტყვის, აუ მე გადავავი, აი ხალადეცის ვარიანტში. ხალადეცი ძალიან მიყვარს, სხვათა უგემრიელესია. ხავს. ხალადეცი არის უგემრიელესი. სახლში როცა ვყიდულობდი ხოლმე გუგის ყველს, სულ იყო პრობლემა რა, რომ აი სუნი აქვს, სუნი აქვს. კარგი რა, მე ვუთხარი. ეს არის ჩემი აზრით საქართველოში ყველაზე გემრიელი ყველი. გუგის ყველი და რაც მეტი სუნი აქვს, მით უფრო მიყვარს. არა. ადამიანებზეც ეგრეა სხვათა შორის. ნახე, ყველას თავის სუნი აქვს და ყველას თავის სუნი მოწონს, მაგრამ კარგ გუდის ყველს ისეთი სუნი აქვს, რომ არც ერთი წამი არ შეგაწუხებს. ისე მიყვარს გუდის ყველი, რომ გამოგვატანეს დიდი თავი. და სადღაც გავჩერდით და გავჭერით და შიგნით იყო ცურცლები. მერე? დიდი ცურცლები. ცურცლი რა, ცურცლი სხვა რამეა. აი ისე მიყვარს, რომ ეს პატარაზე მოვჭერი და გავჭერი. ანუ ის კი არა რომ ხვდები რომ აუ მე ამას ვერ შევჭამ, ანუ მივხვდით რომ ესე იგი ბიოა. რაც მეტი ცურცლია მით უფრო. არ რა ხდება? გული! გუდის ყველი ის აქ არის. აი ეს არის რა. გაფერე ხო პატარა. ჯერ არ დამიწყე უკვე მწარე ვარ. გაგვიმარჯვეს. ოი. წავიდა გიგი და მაგრამ ისეთი მოწყენილი არ ვარ, იმიტომ რომ გუდის ყველი მაქვს ძალიან გემრიელი, რომელიც აი მარტო აქ არის ესეთი რა. სხვაგან არა. ჭაჭა მას გაასწორა, გიგიმ ხო გაასწორა და გაასწორა. 10 წუთი, მეტი არა.